16 ნოემბერს ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში აკაკი წერეთლის საიუბილეო წლისადმი მიცხვნილი საღამო გაიმართება. ღონისძიების ფარგლებში თეატრის ფოიეში მოეწყობა პოეტის ცხოვრების მოღვაწეობის შესახებ შექმნილი გამოფენები და წიგნის პრეზენტაციები. საღამოს დასკვნითი ნაწილი კი აკაკი წერეთლისადმი მიცხვნილი თეატრალური წარმოდგენა იქნება. ღონისძიების ორგანიზატორია საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. მხარდამჭერი ქუთაისის მერია. 2015 აკაკი წერეთლის საიუბილეო წელია. წერლის დაბადებიდან 165 წელი, ხოლო გარდაცვალებიდან 100 წელი გავიდა. სხვადასხვა რეგიონებში ჩატარდა წელს საღამო საიუბილეო დამაგვირგვინებელ ღონისძიება ტარდება ქალაქ ქუთაისში. ესა 16 ნოემბერს, მინაზის 16 ნოემბერს აქ იქნება წარმოდგენა, გამოფენა გაიხსნება 7-ის ნახევარზე მესხიშვილის სახელობის თეატრის ფოიეში და 7 საათზე დაიწყება ძირითადი ღონისძიება, რომელიც სამ ბლოკისაგან შედგება, სტუმრების ველოდებით თბილისიდან თეატრალიზებული წარმოდგენა იქნება, სამ ბლოკისაგან შედგება, ორი ბლოკი თვითონ კულტურის სამინისტრო გეგმავს და ერთი ბლოკი იქნება ქუთაისის ჩვენი მსახიობების მონაწილეობით, რომელსაც გიორგი სიხარულძე უკეთებს რეჟისურას. ამას გარდა ჩვენ თვითონ ქუთაის ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს დაგეგმილი ამ დღეებში კვირეულის განმავლობაში გამოფენა, ფოტოგამოფენა აკაკი წერეთლისთან დაკავშირებული, გვაქვს დაგეგმილი ფილმის ჩვენება აკაკის მოგზაურობა რაჭალის ჩუმში და ველოდებით ბატონ გოგიდოლიძეს კინომცოდნეს, რომელიც ალბათ დაახლოებით ამ ღონისძიებიდან ერთი კვირის განმავლობაში ჩამოგზანდება და გვაქვს აგრეთვე დაგეგმილი მარჯანიშვილების მონაწილეობით წარმოდგენა ჩვენოთ მესხიშვილის თეატრში თორნიკე ერისთავი.